საბოლოო სპეციალური განცხადება გორის პირველი საჯარო სკოლის პედაგოგს, დახმარება ესაჭიროება. 68 წლის მზია არ ჩვაძეს, მედიკოსებმა ავთვისებიანი სიმსივნის დიაგნოზი დაუსვეს. სამკურნალო ძვირადღირებული მედიკამენტები, ჰერპტენი, პერჯეტა, სასწრაფოდ ესაჭიროება, რომლის ყიდვისთვისაც საჭირო სახსრები ოჯახს არ გააჩნია. მათი განცხადებით, ოჯახის წევრის სიცოცხლის შესანარჩუნებლად 10800 ლარია საჭირო. პედაგოგის ოჯახი დახმარებას საზოგადოებას თხოვს. თქვენ ეკრანზე ხედავთ ანგარიშის ნომერს, სადაც შეგიძლიათ თანხის გადარიცხვა და ოჯახისთვის დახმარების გაწევა.